25 აპრილი ლოგისტიკის დღეა თარიღთან დაკავშირებით თავდაცვის მინისტრმა საავტომობილო ტექნიკის ახალი ბაზა გახსნა. სარემონტო ბაზის მთავარი დანიშნულებას მსუბუქი და სატვირთო საავტომობილო და სპეციალური ტექნიკის შეკეთება გარემონტება წარმოადგენს. თავდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით სარემონტო ბაზები ყველა ბრიგადის ტერიტორიაზე შეიქმნება და უწყება საავტომობილო და მძიმე ტექნიკის საკუთარი ძალებით შეკეთების შედეგად სამჯერ მეტ თანხას დაზოგავს. Dres symbolurat logistikis dres snit autosatransporto sašualebebis saremonto bazas romelit samjer dazogaus kharjebs ta amit im tavar amotsanas rasats kvia logistikuri uzranmoqopis efektianoba da gansakutrebit ekonomiuroba optimalurat უპასუხებთ. განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ ამ გვარეობის განვითარებას. მინისტრის გადაწყვეტილებით 2018 წელი იქნება ლოგისტიკის წელიწადი, რადგან ვფიქრობთ შევიტანოთ ძირეული ცვლილებები ამ სარდლობაში. შევეცდებით, რომ გეოგრაფიული სარდლობების მიხედვით მოახდინოთ სწორი გადანაწილება ჩვენი რესურსების.